იმერეთის რეგიონში მაღალმთიანი სოფლების გაზიფიცირების პროცესი გრძელდება საჩხერის მუნიციპალიტეტის ჭალის ადმინისტრაციულ ერთეულში. ცენტრალური მაგისტრალი უკვე გაკეთდა და ამ ეტაპზე სოფლების დაქსელვა მიმდინარეობს. მოსახლეობა ბუნებრივი აირის საკუთარ ოჯახებში შეყვანას შეღავათიანი პირობებით 150 ლარად შეძლებს. სამუშაოების დასრულების შემდეგ კი გაზით 500-ზე მეტი ადგილობრივი ისარგებლებს. შავაძეების ოჯახში ბუნებრივი აირის საზეიმო ვითარებაში პირველად იმერეთის სახელმწიფო რწმუნებულ გუბერნატორმა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა ანთეს. ჭალის ადმინისტრაციული ერთეული სოფელ ხვანში გაზიფიცირება ამ დრომდე ერთ-ერთ ყველაზე მწვავე პრობლემას წარმოადგენდა. მხარისა და მუნიციპალიტეტის პირველი პირები საჩხერის მუნიციპალიტეტის მაღალმთიანი სოფლების მოსახლეობასაც შეხვდნენ და მათ პრობლემებს გაზო არ ყოფილა გაზი ამ სოფელში. ეხლა შემოიყვანა ესეთი კომპანია, არის საჩხერ გაზი. Да, ყველანი გახარებულებიანი, რა თქმა უნდა, ეხა ვიმყოფებით შავაძეების ოჯახში, რომლებიც სადაც დავანთეთ პირველად გაზი ეხლა. აქ ესე ძველი სისტემა იყო, მოგერხა თუნუქის ღუმელები იყო ყველგან დადგმული და გახარებულები არიან, ბედნიერები არიან. არის პატარა პრობლემები, იმიტომ რომ ყველას არა აქვს საშუალება რომ შეიყვანოს ეს გაზი, მაგრამ უახლოს ხანში ეს პრობლემა გადაიჭრება. გაზი არ ყოფილა ამ სოფელში, პირველად შემოვიდა და მე მადლობელი ვარ ამ პროექტის, ვინც დააპროექტა და ამ თავრობის